სინოპტიკოსების ვარაუდით, საქართველოს უმეტეს რაიონში დღის მეორე ნახევრიდან გამოიდარებს. საღამოს საათებში ნავარაუდევია ყინვა, როგორც მაღალმთიან რეგიონებში, ისე აღმოსავლეთ საქართველოს ბარში. ხვალ კი საქართველოს მთელ ტერიტორიაზე უნალექო ამინდია მოსალოდნელი, თუმცა 9 იანვრიდან სინოპტიკოსები კვლავ არამდგრად ამინდს ელოდებიან. დღის მეორე ნახევარში უკვე საქართველოს ტერიტორიის უმეტეს ნაწილზე ნალექები შეწყდება, გამოიდარებს. ხვალ 7 იანვარს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე უმეტესად უნალექო ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის ტემპერატურა მნიშვნელოვნად მოიმატებს და დასავლეთ საქართველოს დაბლობ რაიონებში 15-20 გრადუსის ფარგლებში იქნება. აღმოსავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე კი დროგამოშვებით ღრუბლიანი ამინდი კვლავ შენარჩუნდება. ზოგან შესაძლებელია ნისლიც აღინიშნოს. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა ბარში 6-11 გრადუსის ფარგლებში იქნება. 8 იანვარს უმეტესად უნალექო და თბილი ამინდი შენარჩუნდება საქართველოში კვლავ, თუმცა 9 იანვრიდან კვლავ არამდგრადი ამინდის პირობებია, რომლებიც მომდევნო დღეებშიც გაგრძელდება.